ასე თუ გაგრძელდა, ვიმეორებ, ასე თუ გაგრძელდა სახელმწიფოს უზურპაცია, ხელისუფლების მიტაცება, სიძულვილი და შურისძიება და შესაბამისად პუტინის ოცნებების ასრულება, ჩვენივე ქვეყანაზე შეგვეძლება ვთქვათ შემდეგი ის მიიცვალა რაღაც უმწეო და საოცარი გარდაცვალებით ასეა. მოვკვდებით როგორც სახელმწიფო ქვეყანა ერის სახელმწიფო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოება და ამ ასე ვიტყვი სავარაუდო სიკვდილში ცხადია არა თანაბრად, მაგრამ მაინც პასუხისგებელი ვიქნებით უკლებლივ ყველანი. თითოეული ჩვენგანი უმაღლესი მთავარსარდალიც ხდებით, ვისაც გულისხმობ, უმაღლესი ხელისუფალიც, უმაღლესი ძალაუფალიც, რიგითი დეპუტატიც, მინისტრიც, აგრეთვე თქვათ ოპოზიციონერი პოლიტიკოსიც, ჟურნალისტიც, მეც პასუხისგებელი ვიქნები, მწერალიც და კონფორმისტი რეჟისორიც, ცრუ პოეტიც, წითელი საბჭოთა ინტელიგენციის წარმომადგენელიც, ამბიონებიდან რუსული პრავოსლავიეს ქადაგებელი რომელიმე სასულიერო პირიც. პასუხისგებელნი იქნებიან რომელიმე გამგეობის წამყვანი თუ რიგითი სპეციალისტებიც, თუ რომელიმე სიპის, თუ აიპის ის თანამშრომლებიც, ვინც ახლა მე მისმენს და ამბობს ამანაც უკაცრავად რა გაახურა საქმე, მოვკვდებით არა ისა. პასუხისგებელი იქნება პროტესტანტიც და მდუმარედ დარჩენილიც, ქუჩაში გასულიც და სამზარეულოში შეყუჟულიც, ტლუც, ავარიც, გიჟიც, დალაგებულიც და კიდევ რა გინდა რა ნიშნით გამორჩეული ყველა სხვა პირიც, ხოლო მანამდე თითოეული ჩვენგანი, ვინც ვართ აქ და ახლა, მოულოდნელად აღმოვაჩენთ, რომ ვართ შემსწრენი ამ სიკვდილისა და ისტორია კი აღარ გაარჩევს ვინ იყო თამამი და ვინ შიშარა, ვინ ეწინააღმდეგებოდა ამ სიკვდილს და ვინ ეგუებოდა, ვისთან ჰქონდა სამართლიანი და უსამართლო პრეტენზიები, ვინ უყვარდა და ვინ ზულდა, არ და ვეღარ გაარჩევს ვიყოთ გულახდილნი ამას ისტორია, რომელიც მაღალი ალბათობით აქ ამ ქვეყანაში აღარც დაიწერება ისტორიის ახალ ერთადერთ რუსულ თარგზე შექმნილ სახელმწიფოში, აღინიშნება მხოლოდ ეს, მათ სძულდათ ჩვენ გვძულდა ერთმანეთი, მათ დახოცეს ერთმანეთი, ისინი დამარცხდნენ და საქართველოს ნებაყოფლობით გახდა რუსეთის მონა და ვასალი და მიდი მერე და უყარე კაკალი. საღამო მშვიდობისა, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტის შესავალში, ჩემი ემოციური გზავნილები უკვე მოისმინეთ, ედიტორიალში სახელმწიფოს შესაძლო გარდაცვალებაზე ემოციურადაც ვისაუბრებთ და ფაქტებითაც. და კიდევ ედიტორიალის ბოლოს, რა თქმა უნდა და რა საკვირველია, ვისაუბრებთ მესამე პრეზიდენტზეც. ყდება თუ არა სახელმწიფო ქვეყანა შინა აშლილობის სამოქალაქო დაპირისპირების ზღვარზე. რუსული ახდენილი ოცნება, ახდენილი იმიტომ, რომ ძალაუფლება მიტაცებულია, სიძულვილი გაღვივებულია, პოლიტიკური შურისძიების პროცესი მიმდინარეობს. არის თუ არა ყელამდე ჭაობში ილიას და ვაჟას ქვეყანა, ყდება თუ არა რუსთაველის სახელმწიფო, აქვს თუ არა მას იდეა, სულისკვეთება, მაშასადამე მომავალი, ვინ აგებს პასუხს ქვეყნის გარდაცვალებაზე. დრამა და ტრაგედია ჩვენს თვალწინ და ჩვენი თანამონაწილეობით. საქართველოს დასასრულის კარიბჭესთან. რა ადასტურებს სახელმწიფოს, სწორედ სახელმწიფოს გარდაუვალ თუ არა შესაძლო, არ გამოსარიცხ გარდაცვალებას ათობით, ასობით ფაქტისა და არგუმენტის მოშველიება შეიძლება თქმა 1000-ჯერ ნათქვამისა გამეორება, მაგრამ ამ ჩემი და ჩემი კოლეგების მიერ და სხვათა მიერ კვლავ ვიმეორებ 1000-ჯერ გამეორებულ სიმართლეებს დღეს აღარ მოგახსენებთ მხოლოდ იმიტომ, რომ ჯერ ერთი უკრები ყველაფერი ნათქვამია და მეორე მეჩვენება, რომ აზრიც აღარ აქვს. რაღაც სხვაცაა მოსაფიქრებელი და განსახორციელებელი, სხვაგვარადაა ალბათ მაინც სათქმელი. სწორედ ამ კონტექსტში თუ ვიმსჯელებთ
ემოციური ნათქვამი კვდება სახელმწიფო, ალბათ ფაქტებითაც უნდა გავამყაროთ მხოლოდ ერთი მათგანი. ალტინფოროა მედია საშუალებად წოდებული, მისმა ლიდერად წოდებულმა ზურაბ მორგოშიამ თქვა რამდენიმე დღის წინ, თუ მთავრობა, ნახეთ, მიაქციეთ ყველა წინადადებას, ყველა სიტყვას, ყურადღება, თუ მთავრობა დაანონსებს, რომ ოპოზიციას სახელმწიფო გადატრიალებას აწყობს, ანუ ღარიბაშვილი თუ იტყვისო, ამბობს ბატონი მორგოშია, გამოვალთ და აღკვეთავთ. გამეცინებოდა, მაგრამ სასაცილო მეგობრებო, სულაც არაა ეს, იმიტომ რომ ხვდები, თუ დასჭირდა, ღარიბაშვილი იქნება კობახიძე თუ სხვები, მთავრობა, ამას მართლა დაანონსებს, უფრო სუსტად ამპირებს კოლექტიურ მორგოშიებს და არა მხოლოდ მათ, რეალურად არაფორმალურ შეიარაღებულ რაზმებს, ფორმირებებს, მართლა დაავალებს დემონსტრანტთა ქმედებების აღკვეთას, ანუ არეულობას, ანუ პროცესთა სამოქალაქო ომში გადაზრდას, შესაძლო გადაზრდას და ეს შესაძლოა მას მთავრობას ან მორგოშიას გაუვიდეს კიდეც. და ახლა, სწორედ ახლა ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით გავიმეორებ იმ კითხვას. განა არ კვდება ამგვარობებით სახელმწიფო? განა ჩვენს თვალწინ არ ხდება ამ სახელმწიფოს კვლელობის უკაცრავად დაანონსება? ამავე დროს ერთია ფაქტები, დაგროვილები, წლების განმავლობაში მოკრებილები, შეკრებილები და მეორეა შეფასებები და თუ ამ უკანასკნელს მივსდევთ, უნდა ვთქვათ შემდეგი. სახელმწიფოს შესაძლო გარდაცვალებაზე იქნებდა ყველაზე უკეთ მეტყველებს არა მხოლოდ ვინმე მორგოშიას აგრესიული ტონი და განცხადება, ან თქვათ სასამართლო კლანის ახალი ორი წევრის დანიშვნა, ან ლილუაშვილი როა საბჭოთა სუსის უფროსი იმის ბოდვები რევოლუციის თაობაზე, ასე მაგალითად არამედ და უფრო ზოგადად ხელისუფლების მიერ სახელმწიფოს აუცილებლობის ვერ გააზრება. აგრეთვე თქვათ, აღარ არსებული სულისკვეთება, შეპყრობილობა, უცნაური სიტყვაა, იდეა, რომელიც ამ სახელმწიფომ სწორედ ამ ხელისუფლების ხელში, მე მაინც ესე ვიტყვი, დაკარგა ალბათ დროებით, ან დაკარგა სამუდამოდ. ეს ქვეყანა ჭაობად, ხოლო მისი მოქალაქეები ჭაობის ბინადრებად აქცია ამ ხელისუფლებამ, ამ სუნიან ჭაობში კი ხელისუფლება ებრძვის ყველა შეპყრობილ თავისუფლების მოყვარე ადამიანს, ებრძვის და ამარცხებს ჯერჯერობით, ებრძვის და იმედია დამარცხდება მათთან, ესეთი იმედი მაქვს. მე ამ სწორედ სუნიან ჭაობში ხელისუფლება იქცა შურის მაძიებელთა სისხლის ამღებ წურბელად, ესე შევაფასებ, რომელსაც ერთი და ვიწრო ცხოველური, წურბელური ამოცანა აქვს დასაჯოს, მოკლას, მოაშთოს, დაასრულოს, აკი ბანერებიც ამაზე მეტყველებდა თუ მეტყველებს, დასაჯოს ან თავად, ანაც სადაც გაუჭირდება კოლექტიურ მორგოშიებს, ანუ აგრესიულ ჯგუფებს დაასჯევინოს ყველა, ვინც მისი მსგავსი, ანუ ხელისუფლების მსგავსი, მისნაირი არ არის, დასაჯოს, დაასრულოს, დასაჯოს. ესაა ამ ხელისუფლების არსი და მიზანი, ესაა მისი მთავარი სამწუხაროდ დანიშნულება და არა განვითარება და ამიტომ მერვედ, მეათეთ, 27-ეთ, 58-ეთ ან 199-ეთ ვიკითხოთ. არ მიმდინარეობს სახელმწიფოს დარღვევის, მორღვევის, მონგრევის პროცესი, არ კვდება ჩვენს თვალწინ ეს ქვეყანა, არ კვდება მისი სულისკვეთება. გალაქტიონის სიტყვებით დავიწყე, მოგეხსენებათ, ის მიიცვალა რაღაც უმწეო და საოცარი გარდაცვალებით და დავიწყე ეს გადაცემა სწორედ გალაქტიონის ამ სიტყვებით, ახლა რუსთაველს ვახსენებ. თუ ასე გაგრძელდა, მოკვდება რუსთაველის ქვეყანა და თავადაც კი მზარავს, გულწრფელად გეტყვით ეს სიტყვები, მაგრამ თქმა მართლისა, სიმართლისაც არის ალბათ აუცილებელი. დიახ, მოკვდება რუსთაველის ავთანდილის ქვეყანა. თუ რამ არ ვიღონეთ, ანუ ის სულისკვეთება გაქრა, რომელიც გქონდა და იმედი მაქვს, ჯერაც გვაქვს. რაც შეეხება რუსთაველს, ქვეყანას, უფრო კონკრეტულად კი რუსთაველის ქვეყანას, ეს ქვეყანა ნამდვილად არ გავს, უფრო ზუსტად მისი მართველი კლასი არ გავს, რუსთაველის ამას
ესე ვიტყვი არაფერის ცხია საწურთო მან დამამხოს თუ სიმართლე არ იყოს ეს საწურთო მან დამამხოს თუ გასიგრძე განებული არ გქონდეს ჩემი მძიმე ამ შეფასების არ სიავთან დილისა არაფერის ცხია მეთქი ვამბობდა რუსთაველის უკვე მოშველიებული სიტყვებითაც ვამძაფრებ ამ სიტყვას თქმა მართლისა სიმართლისა ხესა შეიქმს ხმელსა ნედლად ოღონდ მე დიდი იმედი არც მგაქვს რომ თავად ხელისუფლებაში კონკრეტულად ამ სიტყვებს შეისმენს ვინმე ან საერთოდ ვინმე რამეს შეისმენს ამიტომ იქნებ ამან გაჭრას თუ რუსთაველი არ ჭრის ხელისუფალნო თქვენ რეალურად ანტირუსთაველი ანტივაჟა ქმედებები გაქვთ ეს კი ანტირუსთაველობა ანტიამთანდილობა ესეც შემიძლია ვთქვა ანტივაჟაობა ანტიჯოყოლობა ანტიზვიადაურობა თქვენ და სამწუხაროდ ისტორიის არანათელ რეალურად ბნელ მხარეში გაქცევთ და მოგაქცევთ შესაძლოა ვიმეორებ შესაძლოა თქვენ და უნებურადაც კი ჩაძაღლდეს, მოკვდეს ქრისტიანული საქართველოს წარმართული ქმედებები. ჩაძაღლდეს, მოკვდეს მესამე პრეზიდენტის უკვე მოსალოდნელი გარდაცვალება. ჩაძაღლდეს, მოკვდეს შეწყალების თაობაზე მეხუთე პრეზიდენტის საპატრიარქოს დუმილი დასტური რომ მისი სიკვდილი საპატრიარქოშიც უნდათ. ისტორიული გამოცდილების დავიწყება მოლოდინი რომ წუთი წუთზე გვეტყვიან მოკვდა და ფიქრი რა იქნება ზეგ თუ ეს მოხდება ხვალ ანონსშიც ასე იყო რა იქნება ზეგ თუ ის მოკვდება ხვალ და მიხვდით ალბათ ედიტორიალის ამ ნაწილში სააკაშვილზე საქართველოს მესამე პრეზიდენტზე ვიწყებთ საუბარს კიდევ ერთხელ გესალმებით საღამო მშვიდობისა არ დაიღალოთ გთხოვთ მომისმინეთ ეს ნაწილიც წინასე არ იყოს დრამატული ერთის მხრივ და ვარაუდობ საინტერესო იქნება დავიწყოთ იმით რომ უკვე მოგახსენეთ რაც უკვე მოგახსენეთ ქვეყანა კვდება მეთქი თქვი ეს და თავად მე რა თქმა უნდა ამ შესაძლო რეალობას არ ვუკავშირებ ერთი რომელიმე პირის შესაძლო გარდაცვალებას არ ვაკავშირებ ერთ რომელიმე პირთან და მის ბედთან თუ რამ არ ვიღონეთ ისედაც მოკვდება ქვეყანა რომც გადარჩეს სააკაშვილი რომც გამოძრეს ის ამ მეტად რთული მისთვის და ქვეყნისთვის მეტად რთული ვითარებიდან აქვე და ესეც ძალზედ მნიშვნელოვანია ამასაც ხაზგასმით ვამბობ ქვეყანა რა თქმა უნდა მეტია ვიდრე რომელიმე ერთი მისი შვილი კარგი ცუდი ბოროტი დიდი მართალი უდიდესი მნიშვნელობა არ აქვს ქვეყანა მეტია რა თუ მიხეილ სააკაშვილზე არამედ თქვათ ილია ჭავჭავაძეზეც კი ციტატა რასაც ახლა ვიტყვი ვერაერთი კაცი გაუტოლდება მას ქვეყანას მარადიულ ღირებულებას მაგრამ ასევე ციტატაა ყოველი ერთი კაცის მკვლელობა და მოკვდინება სასიკვდილო იარას ამჩნევს ამ ქვეყანას ასეთი სასიკვდილო იარა დააჩნდა ქვეყანას მე მახსოვს გულწრფელად გეტყვით 16 წლის ვიყავი 1999 წლის 14 ოქტომბერს ან მაგალითად 2006 წლის 27 იანვარს ასეთი სასიკვდილო იარებითაა სავსე თანამედროვე საქართველოს თანამედროვე ისტორია ამგვარი ფაქტები ეჭქვეშაყენებს ქვეყნის მომავალს აცამტვერებს მის პერსპექტივას ასე იყო 1907 წელს წიწამურში რომ მოკლეს ილია ასე იყო 1918 წელს მარტყოფში რომ მოკლეს კირიონი ასე იყო 1993 წელსაც ხიბულაში რომ მოკლეს ზვიადი ეგ კი არა უბრალო ბიჭის სანდრო გირგვლიანის მკვლელობის თარიღი ვახსენე 2006 წლის იანვარში და სანდროს მკვლელობამაც იარა დაგვამჩნია უკან დაგხვია გული აგვიცრუა დაგვანგრია გულწრფელები ვიყოთ ამიტომ როცა ვამბობ ყოველი ერთი კაცის მკვლელობა და მოკვდინება დიდ დაღად ეთყობა მეთქი ქვეყანას არ ვაჭარბებ და ასე იქნება ამჯერადაც 2021 წლის ნოემბერში თუ ოღონდ პრიმიტივიზმამდე ნუ დავალთ და ერთმანეთთან შედარებას ნუ დავიწყებთ მაგალითად ნუ ვიტყვით ასე მიშა ჯობდა ბიძინა ჯობია
აბა ზვიადი გინდათ, ედუარდი მოგენატრათ, არა. ისტორიის ხდომილებასა და ორომ ტრიალში ყველა მათგანს თავისი და განსაკუთრებული იერი სახე აქვს გამოჩორკნილი. შესაბამისად მე განვეშორები თქვენის დებართვით ამ შედარებებსა თუ ერთმანეთთან დატოლებებს, ამ იწილო-ბიწილოობას და ვამბობ, შესაძლოა შენ აი ესე მოგმართავთ, პირადად თქვენ მოგმართავთ ახლა შენ მსმენელო, გაქვს შენი აზრით კი არა, მართლაც სამართლიანი, ოღონდ არა მურუსიძეთაგან სასჯელი პრეტენზიები ამ შემთხვევაში სააკაშვილის მიმართ, მაგრამ ამაო და ფუჭია ეს პრეტენზიები თუ ადამიანის ციცოცხლის უფლებაზე საუბრობთ და მას ადამიანს სასიკვდილოდ მიმეტებთ, თუნდაც მდუმარებით. როგორ რაგვარად რანაირად იმეტებს ხელისუფლება სასიკვდილოდ სააკაშვილს 1000-ჯერ თქმულა და მეც ბანალური ვიქნები და გავიმეორებ. მას ქვეყნის მესამე პრეზიდენტს სჭირდება სრული და ეს ძალიან კარგად უნდა მოусმინოთ ამას სრული და სრულყოფილი სამედიცინო დახმარება. და რა? ხელისუფლება მას ვიმეორებ, არ ეხმარება. გარდა ამისა, ცინიზმით, დროის გაჭიმვით, უმოქმედობითა და ფეხებზე დაკიდებით ხელისუფლება რეალურად აჩქარებს ლეტალურ შედეგს. და მეტიც, თუ უკრაინის სახალხო დამცველს დაუჯერებთ, ამას აკეთებს მისი წამებით. დიახ, ხელისუფლება სწორედ წამებით სპობს სააკაშვილის სიცოცხლეს. მესმის ეს შეფასებაა, შესაძლოა არც დაეთანხმოთ, ეს სიტყვები შეფასებითია. ერთის მხრივ საკამათოა, შესაძლოა და მეორე მხრივ წარე და გულზე მოსახვედრი, მაგრამ ამ შემთხვევაში თქმას ჯობს, არა თქმასა, ხაზგასმას ჯობს დუმილს. მესმის ისიც, რომ ეს მწარე სიტყვები მოხდება მაგალითად ლილუაშვილს, რომელსაც მეორედ ვახსენებ, რომელიც კრძალავს სიტყვას რევოლუცია ცოტა მეცინება, ოღონდ მართლა მოხდება კობახიძესაც, რომელიც ყოველდღიურად უფრო და უფრო არაადეკვატური ხდება და მოხდება მინისტრი როა ბრეგაძესაც, რომელიც რაღაც ფაფის ჭამაზე საუბრობდა 2 დღის წინ. ფაფას ჭამს თუ ჭამდა სააკაშვილი? კანონიერი გზით გამოაქვეყნეთ, მოიპოვეთ და გამოაქვეყნეთ სწორედ ფაფის ჭამისა და ლიმონათის სმის კადრები და არა ის, რაც დღეს გვანახეთ თურმე ექიმთა რეკომენდაციითა და მეთვალყურეობით საკვები დანამატების მიღების ამსახველი ვიდეო. ეს უკანასკნელი ქმედება ჩემი აზრით ადასტურებს მხოლოდ ერთს. სააკაშვილი იღებდა, მართლა იღებდა მხოლოდ საკვებ დანამატებს და მხოლოდ და როგორც სპეციალისტები განმარტავენ და ვიდრე გადაცემის დაწყებამდე ველაპარაკე, არ გადავაჭარბებ დაახლოებით 8 სპეციალისტს, დაახლოებით კი არა სუსტად, ამგვარი დანამატების მიღება არ არღვევს შიმშილობის პროტოკოლურ თუ სწორი სიტყვა არ ვიცი, წესებსა და ნორმებს, ანუ დამკვიდრებულ ნორმებსა და წესებს. ამ თემის დასასრულ პირადად მე ვიდრე ამ ვიდეოს გამოქვეყნებამდეც გულწრფელად გეტყვით, მესმოდა და მესმის, რომ გარკვეული მინერალების მიღება ხდებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილის მიერ. წინააღმდეგ შემთხვევაში ლეტალური შედეგი და ვიყოთ გულახდილნი, უკვე დამდგარი იქნებოდა და ეს თითოეულმა ჩვენგანმა იცის. ვიდრე ნამდვილი და არა საბავშვო ფაფების ჭამის შესახებ კადრებს ვნახავდეთ, რასაც გავრისკავ და ვიტყვი, რომ ვერც ვნახავთ, მანამდე კიდევ ერთხელ და ისევ სააკაშვილზე. ის სააკაშვილი მრავალპროფილურ საავადმყოფოში კლინიკაში გადასაყვანია იმიტომ, რომ მისი ჯანმრთელობა რეალურად შერყეულია ციხეში ყოფნის პერიოდში და შიმშილობის გათვალისწინებით. ასევე იგი მრავალპროფილურ კლინიკაში და ეხლა უცნაურ რამეს ვიტყვი, გადასაყვანია იმიტომაც, რომ მას რომ არ იწყალებს იმ პრეზიდენტმა, ანუ მეხუთე პრეზიდენტმა, ზურაბიშვილმა, განსაკუთრებული პატიმარი უწოდა. და თუ ასეა, თუ ოცნების მიერ შერჩეული პრეზიდენტის აზრითაც პრეზიდენტი სააკაშვილი, მესამე პრეზიდენტი განსაკუთრებულია, მისი ჯანმრთელობაც სააკაშვილისა, ანუ შესაბამისად განსაკუთრებული მეთვალყურეობის ქვეშ უნდა იყოს. სწორედ ამ ჭრილშიცაა დასანახი პროცესები, სწორედ ეს რაკურსიც და კონტექსტიცაა გასათვალისწინებელი. და ამიტომ ხელისუფლების ნება კი არა,
ვალდებულებაა მისი სააკაშვილის მრავალპროფილურ სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანა, იმიტომ რომ ციხეზე არსებული კლინიკების სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს და სრულფასოვანი კვლევებისა და რეაბილიტაციის კურსის უზრუნველყოფა მესამე პრეზიდენტისთვის ეს ერთადერთი ლეგიტიმური გზაა იმისთვის, რომ ვნებები როგორღაც ჩაცხრეს, შედარებით ჩაცხრეს და ქვეყანა სადღაც უფსკრულში არ გადაიჩეხოს. ჩაძაღლებულ ხარ, სწორედ ამ სიტყვას არ ეუბნება ესე პირდაპირ მნიშვნელობით, მაგრამ ესე ვიტყვი მაინც ეუბნება, თუნდაც ირიბად სააკაშვილს ხელისუფლება და ამასთან ეუბნება ისე, რომ ვერ ჭვრეთს ამ შესაძლო სიკვდილიდან გამომდინარე გარდაუვალ კატასტროფას თუ თავისთვის და თუ ქვეყნისთვის ვერ ჭვრეთს, უბრალოდ ვერ ჭვრეთს, რომ მისი სააკაშვილის შესაძლო და მოსალოდნელი გარდაცვალება ამ სახელმწიფოში უმართავ სისხლის პროცესებს გამოიწვევს. გააღვივებს შურის მაძიებელთა ვნებებს, შესაძლოდ მოამრავლებს ადამიანების თავებზე მონადირეებს. რევოლუციურ კი არა, აი ლილუაშვილმა რო აკრძალა სიტყვა, სისხლიან რევოლუციურ პროცესებს მისცემს ბიძგს. სწორედ ასე მოხდება თუ სააკაშვილს ამ ქვეყნის მესამე საზოგადოების ერთი ნაწილისთვის შესაძლოა მართლაც საძულვილ პრეზიდენტს არ ექნება კურნალობის, სამართლიანი სასამართლოს, წამების აცილების და სიცოცხლის უფლება. გულახდილად გეტყვით, აი თქვათ ამ წამებში, ყურში, ამ გადაცემის მიმდინარეობისას რაღა დაგიმალოთ და რომ მითხრან, ყურში რომ მითხრან, ან რომ ყურში მეტყვიან, ეს მაქვს, ეს მოლოდინი მაქვს, რომ ყურში მეტყვიან, შემდეგ სიტყვებს მიშა მოკვდა და მიშვია, ეს მიფიქრია. დაასრულე ედიტორიალი ირაკლი, ეს გაბოსვლა, ეს მსჯელობა, აზრების ფრქვევა და გაიგე, მიშა მოკვდა. და მე ისევ რაღა დაგიმალოთ და არ მინდა, მართლა არ მინდა ამ სიტყვების მოსმენა, არ მინდა მოსმენა სიტყვებისა დაივიწყე ირაკლი, დასრულდა, მორჩა, მოკვდა და ეს ამ შემთხვევაში ეხება სააკაშვილს, თორემ ხვალ და ამასაც გულახდილად გეტყვით. სალომე ზურაბიშვილი რომ კვდებოდეს, მეხუთე პრეზიდენტი, გიორგი მარქველაშვილს რომ კლავდნენ მეოთხე პრეზიდენტს, ირაკლი ღარიბაშვილი რომ ხავდეს ვინმეს მიყენებული კედელთან, ან ბიძინა ივანიშვილი რომ იყოს ტუსაღი, რომელიც შიმშილობს და მას იმეტებდეს სახელმწიფო, მე მაშინაც ვიტყოდი და ახლაც ვიტყვი, არ მინდა ამ სიტყვების მოსმენა, არ მინდა. არც ერთია სიკვდილის ღირსი, მაგალითად მიშა, არც სალომე, ან გიორგი, ან ბიძინა, ან ირაკლი რა მნიშვნელობა აქვს, არც მეორე, არც მესამე თუ არც თქვათ მეშვიდე ამ ბედკრულ და უდღეურ ქვეყანაში მეთქი ესეც შემიძლია ვთქვა, მხოლოდ პუტინს უნდა დაახალოთ ხვია ხელის აუკანკალებლად ან თუნდაც ხელის კანკალით და თუ ხვდებით რაც ახლა ვთქვი, უნდა უკუაგდოთ თქვენი ბრაზი შურისძიების სურვილი და უნდა განსაჯოთ რაციონალურად, სახელმწიფოებრივად და რაციონალურად, ისტორიულ კონტექსტშიც უნდა განსაჯოთ და უნდა თქვათ, არც ზვიადი იყო იდეალური, არც შევარდნაძე, არც სააკაშვილი და არც ივანიშვილი შეცდომებს ან დანაშაულებს ჩადენილებს 91 წლიდან ყველას მიერ ვიდრე დღემდე და ჩადენილებს ყველას მიერ კვლავ ვიმეორებ რა მოთვლის, მაგრამ შეცდომიანობა არ არის ან არ შეიძლება იყოს ნებისმიერი ადამიანის და მათ შორის პრეზიდენტის გამეტების საფუძველი. ამიტომ დემოკრატეს ამ შემთხვევაში მიშაზე და სხვა შემთხვევაში სხვაზე შედეგერთი სახელმწიფოებრივი არაა და მეორე ზვიადზე ამბობდნენ დემოკრატესო 93 წლამდე როცა მართლა მოკვდა და მეორე ყველაზე ანტიქრისტიანული განაცხადია და ის ქრისტეც მიგვატოვებს თუ ჩვენში მართლა დაინახავს პოტენციურ მკვლელებს ან მკვლელობასთან შეგუებულ კაცთმოყვარეობისაგან დაცლილ დუმარე პირში წყალ ჩაგუბებულ ადამიანებს და ეს უკანასკნელი რეპლიკა ყველაზე მეტად მიემართება ცრუ ქრისტიანებს, რომლებმაც ჩემი აზრით რახანია, ალბათ 10 წლეულებია, მიატოვეს ქრისტე და მისი შვილები მიშაც
ბიძინაც, ზვიადიც, ედუარდიც, ირაკლიც, ზურაც, ჭიაბერაშვილიც, სალომეც, ნინოც, ირაკლიც, გიორგიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ნებისმიერი თქვენგანი თუ ჩვენგანი. დაგღალეთ ალბათ რთული ტექსტი იყო, გიბოდიშებთ, არ გადართოთ. ეხლა ჩვენ ვიწყებთ საუბარს ზურაბ ჭიაბერაშვილთან.